Daichuan Akhla, pe Dapereteș, Chartot, Coaliția Cartuliotne, Bis, Central Europei, Sadat Maia Panjek, Ita Sagan, Gebogan, Shadeba Saketeps. Saakashvilis režimma, boloțlebis kanmavlobaši, uamravi ziani miaqena chem samshoblos. Gaugonari zaladoba ganakhorciela biznesze da titkmis srulia daikvemdebara igi. Norma d'aktsia demonstratsiebis darbeva, adamianis uplebebis shelakhva, უკიდურესად გამარტივდა ადამიანის საპატიმრო ადგილებში გამომწყდევა და საპროცესო გარიგებით გამოშვება. Ხალხი გაღატაკებული, დაშინებული და შეურაცხყოფილია. Შეზღუდულია თავისუფალი სიტყვა. Პროპაგანდის იარაღად აქცეული ხელისუფლების მიერ კონტროლირებული მედია. Სიცრუის ქსელში ჩართულმა ფსევდოოპოზიციურმა პოლიტიკოსებმა, პარტიებმა და საინფორმაციო საშუალებებმა ისეთი გარემო შექმნეს, რომ ხალხს უნდობლობა გაუჩინეს პოლიტიკისა და არჩევნების მიმართ. Აუცილებელი ცვლილებების, სამართლიანობის აღდგენისა და ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისათვის გადავწყვიტე პოლიტიკაში მოსვლა. 2011 წლის ოქტომბრიდან დღემდე მე მოვახერხე აქამდე დაქსაქსული და დასუსტებული ჯანსაღი ოპოზიციური ძალების გაერთიანება და ჩვენი კოალიციის პოლიტიკურ დღის წესრიგად შემდეგი პრიორიტეტები გამოვაცხადე. კონსტიტუციის პატივისცემა, ელიტური კორუფციის აღმოფხვრა, დამოუკიდებელი სასამართლოს დამკვიდრება, მედიის თავისუფლება, ადამიანის უფლებების დაცვა, სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რეინტეგრაციის პერსპექტივის გაჩენა, საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესება, რუსეთთან ურთიერთობის დალაგება, ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავება. Ეს არის ჩემი სამოქმედო გეგმა და პროგრამა, რომლის რეალურობა ხალხმა ირწმუნა, ჩემდამი მაღალი ნდობისა და ჩემი ავტორიტეტის გამო. Მაგრამ ხალხთან ერთად სააკაშვილიც მაშინვე მიხვდა, რომ ჩემი გამოჩენით მისი გეგმები თავდაყირა დადგა. ხელისუფლებაში უვადოდ დარჩენისთვის მოსუფთავებულ გზაზე გადაულახავი დაბრკოლება შეექმნა. Ამიტომ სააკაშვილმა ჩემი პოლიტიკაში მოსვლის პირველი დღიდან სრულიად აშკარად დაიწყო ერთის მხრივ ჩემი, როგორც პოლიტიკური ოპონენტისა და მოქალაქის უპრეცედენტო დევნა და მეორეს მხრივ საზოგადოებაში სიძულვილისა და დაპირისპირების დამკვიდრება. Მანდა მისმა რეჟიმმა პოლიტიკური განაცხადის გაკეთებიდან მეოთხე დღეს ჩამომართვა მოქალაქეობა და შეეცადა პოლიტიკური პროცესიდან ჩემს განდევნას. Ორი კვირის თავზე დაიწყო შეტევა ჩემს კერძო საკუთრებაზე და გაიტაცა კომერციული ბანკის საინკასაციო მანქანა. Იძალა და კონსტიტუციაზე. Დააპატიმრა და უმუშევრა დატოვა ჩვენი მომხრეები. Სპეციალურად ქართული ოცნების და პირადად ჩემთვის პოლიტიკური საქმიანობის შეზღუდვის მიზნით შეიმუშავა საკანონმდებლო პაკეტი და შექმნა პოლიტიკური რეპრესიების ახალი ორგანო, პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახური. Საცხოვრებელი სახლები გაუყიდა ჩვენს წევრსა და აქტივისტს. Მოსახლეობის ინფორმაციულ ვაკუუმში დასატოვებლად დააყადაღა ასობით ათასი სატელიტური თეფში. Მათი გამავრცელებელი კომპანიები მილიონობით ლარით დააჯარიმა. საერთაშორისო ზეწოლის შედეგად მიღებული მასთქერიც კი, რომელსაც მხოლოდ 25%-იანი დაფარვის ზონა აქვს და სატელიტური თეფშების ალტერნატივად ვერ განიხილება, შემოიღო მხოლოდ არჩევნების დღემდე. Რათა არჩევნების შედეგების შეჯამებისას მოსახლეობა კვლავ ინფორმაციულ ვაკუუმში ამყოფოს. საკანონმდებლო და ადმინისტრაციული მანიპულაციებით 190 მილიონი ლარი წაართვა და გაკოტრებამდე მიიყვანა ბანკი ქართულ. Აუქციონზე გაყიდა კოალიციის კონტრაქტორი კომპანიები. Პირადად მე 120 მილიონ ლარზე მეტით დამაჯარიმა. კოალიციაში შემავალი პოლიტიკური პარტიები ასევე მილიონობით ლარი დააჯარიმა. Ანგარიშებზე ინკასო დაუწესა და ფაქტობრივად მოუსპო პოლიტიკური აქტივობის საშუალება. Საარჩევნო ბლოკს ბიძინა ივანიშვილი ქართულ ოცნებას შემოსავლებსა და ხარჯებში უკანონოდ ჩაუთვალა ათობით მილიონი ლარი და ამით ნიადაგი მოამზადა არჩევნების შემდეგ ბლოკის დისკვალიფიკაციისა და პარლამენტში არ შეშვებისთვის. Არჩევნები დანიშნა ორშაბათ დღეს, რითაც უცხოეთში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს მნიშვნელოვნად გაურთულა მათთვის სამუშაო დღეს არჩევნებში მონაწილეობა.
როგორც მოსალოდნელი იყო, სააკაშვილის სრულ მორჩილებაში მყოფი სასამართლო ხელისუფლების ნოტარიული დამმოწმებლის როლში მოგვევლინა. Ყოველივე ამან ისეთი საარჩევნო გარემო შექმნა ქვეყანაში და იმდენად შეაფერხა კოალიციის საარჩევნო კამპანია, რომ უკვე შეუძლებელია სამართლიან და თავისუფალ არჩევნებზე ლაპარაკი. Გამომდინარე ზემოთქმულიდან და ჩემი პასუხისმგებლობიდან ქართველი ხალხის წინაშე ვალდებული ვარ განვაცხადო, რომ თუ დღეიდან არჩევნებამდე ხელისუფლების ქმედებებში მნიშვნელოვანი ცვლილებები არ მოხდება, საქართველოში ვერ შედგება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ჩვენი მიზანი გაყალბებულ არჩევნებთან ბრძოლა კი არა, არჩევნებში გამარჯვებაა. ამიტომ, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 10 თვის განმავლობაში ჩვენს წინააღმდეგ გატარებული რეპრესიების შედეგების მთლიანად აღმოფხვრა წარმოუდგენელია, ჩვენ მაინც მზად ვართ დღესვე მოვაწეროთ ხელი არჩევნების შედეგების აღიარების ვალდებულებას, მხოლოდ იმ პირობით, რომ დღეიდან არჩევნებამდე საარჩევნო გარემო პრინციპულად შეიცვლება და დაკმაყოფილდება შემდეგი მოთხოვნები. Დაუყოვნებლივ შეჩერდეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინიცირებით გამოტანილი ყველა ჯარიმის, ყადაღისა თუ სანქციის აღსრულება, ისე, როგორც ეს მოხდა პარტიებისთვის დაკისრებული ჯარიმის ნაწილში უწყებათაშორისი კომისიის რეკომენდაციით. Სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ კოალიცია ქართული ოცნების შემოსავლებიდან და ხარჯებიდან ამოირიცხოს ის თანხები, რომელთა კავშირი კოალიციაში შემავალ პოლიტიკურ პარტიებთან არაფრით არ არის დადასტურებული, გარდა კონტროლის პალატის ვარაუდებისა და მხოლოდ ვარაუდების საფუძველზე გამოტანილი სასამართლო გადაწყვეტილებებისა. Შეიქმნა ყველა პირობა იმისთვის, რომ ემიგრაციაში მყოფმა საქართველოს მოქალაქეებმა, ეს არის ამომრჩევლის თითქმის 25%, მოახერხონ არჩევნებში მონაწილეობა, თუნდაც ამისათვის საჭირო გახდეს ხმის მიცემის დღის შეცვლა. დაუყოვნებლივ მოიხსნას ყველა დაბრკოლება კერძო კომპანიების მიერ მოსახლეობაში სატელიტური თეფშების გასავრცელებლად და სახელმწიფომ ხელი შეუწყოს ამომრჩევლის ინფორმირებულობის გაზრდის მიზნით დაგეგმილ სხვა პროექტებს, მაგალითად ქართველი ემიგრანტების ინიციატივას. Უწყებათაშორისი კომისიის შემადგენლობაში შევიდეს კოალიციის წარმომადგენელი. Კომისიამ იმუშაოს ყოველდღიურ გამჭვირვალე რეჟიმში და სხვა საკითხებთან ერთად დაუყოვნებლივ განიხილოს პოლიტიკური ნიშნით მოქალაქეების დევნის, მათ შორის დაპატიმრებების, სამსახურიდან განთავისუფლების, შანტაჟის დღემდე მომხდარი ყველა ფაქტი. Სამოქალაქო სექტორის მიერ შემოთავაზებული და კოალიციის მიერ გაზიარებული ქცევის კოდექსის დაცვის მონიტორინგისთვის შეიქმნა ქმედითი მექანიზმი საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლების მონაწილეობით. Ერთადერთი ქმედითი მექანიზმი, რომელსაც სააკაშვილის რეჟიმი ჯერ კიდევ ანგარიშს უწევს, ეს არის საერთაშორისო დემოკრატიული თანამეგობრობის პოზიცია. Მაგალითად, უკანასკნელ ხანს ევროსაბჭოსა და ეუთოს წარმომადგენლების მწვავე კრიტიკის შემდეგ ხელისუფლებამ ზოგიერთ საკითხში უკან დაიხია. Მოხსნა ინკასო პარტიების ანგარიშებიდან, კოალიციის ცენტრალური ოფისიდან გაიყვანა უკანონო ჩემოჭრილი პირები, გადაავადა ზოგიერთი ჯარიმის აღსრულება. Არც ერთი ჩვენი მოთხოვნა არ საჭიროებს კონსტიტუციის შეცვლას. Არც ერთის შესრულებას არ სჭირდება დიდი დრო. Ყველაფრის მიღწევა შეიძლება, თუ იქნება თქვენი ნება. მიუთითოთ სააკაშვილს და მკაცრად მოსთხოვოთ შეწყვიტოს საკუთარ ხალხზე ძალადობა და საერთაშორისო გარემო ოდნავ მაინც მიუახლოს საერთაშორისო სტანდარტებს. Ჩვენ და თქვენ ერთი და იგივე არჩევანი გვაქვს გასაკეთებელი. Ან დღესვე ერთად ვიღებთ გადამჭრელ ზომებს და უზრუნველყოფთ არჩევნების სამართლიანობასა და თავისუფლებას, ან ერთი თვის შემდეგ მაინც ერთად მოგვიწევს გაყალბებული არჩევნების შედეგებთან გამკლავება და ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოყვანა. Მე გაგაცანით ბიძინა ივანიშვილის მიმართვა საერთაშორისო თანამეგობრების მიმართ. დიდი მადლობა.
Eșgopir de pere chartua coaliția cartuliot de centraluri opisidan Maia Panjekidzem jurnalistăptan zaikitxa Bidzina Ivanishvilis ganzxadeba da chamotolais randomime punkti da piroba romelta shesrulebis shemtkhovashi Bidzina Ivanishvili mzadaris archevnebis aghiarebis valdebulebas kheli moatsaros me randomime piroba shamoketvit matchoris magalitad aris sakhmtsipo auditis initsiativit gamotaneli jarimebis aghsulebis sasrapot chechereba gardamisa ert-erti piroba aris rom sheikmnas qvela piroba rata amomrchevel rata Am șeptoșut că băcori se comisis mușo bagahte supra obiecturi de gamcuroale, care da amisa ganichilom politicuri nici nici tada mi-a nebizdevnis concretul ipactebe, a se vei terti pirobari si srom am utre băcori se comisia și a otsule blăcevites coaliția cartuli otsnebis țarmo madgenelic. Care da amisa rogorț mai apanjic idam ganat hadam, amiș am valde bule bebizdam pirobe bistasrule bishem stresrule bishem tchoași mașin, coaliția cartuli otsnebis liderim, zadari srom arceu nebis ahiere bis valde bule bas. Xeli moazoros tumtsam kholdim pirobit tum qvela es punkti ikneba shesrulebuli da datsuli. Da, ce anisau da obrundabit cartul iotsnebis central opis, sadats Maia Panjekidzis mier ganzxadebis saketxo shemdeg amjerat uke ganzxadeba jurnalistebistvis, tavad Bidzina Ivanishvili aketebs chven koalitsiis centralur opis pirdapir etshevtat. Meore ak zalyan sainteresot aris nakhsenebi. Is mis mis erunde. Nakhsenebi tarikhis shetsla. Ho, ai ma interesebs tkveni azrit ra rodi rato unda sheitsolos tarikhi da rodi. Rato unda sheitsolos gvizeria man ganzxadebashi mari, tkveni gangi gangi martot ki. Ratom dres, dar ratom ihla. Isrom, eu tu zâmbi rublebi ce am avut dren, tavari mi se zis gahlat. Erti tu gadar ce arce ne vande, eu pro guia nu cu ei, mă ucher hebe lichne vodar, am de nadat. Tot dar ce vodat, zalian sota, tu nu mă uasrot, ce n-am harvest de vizgam o serva, hei, suplimă, mă reagire, mă uasrot, irul lichne, reagire, mă uasrot, mă uasrot, mă uasrot, mă uasrot, mă uasrot, mă uasrot, eu tu zâmbi rublebi ce am avut dren, dar mă scondat, didim nici nu l-o vodat. Am ascultat, îți criticul imi s-a gădat iar, ce nu e, ma grătim ușeve, ce nu e, tot cu nebun mare, ce nu e, bida varcă, tamat, ma grătim ușeve, zdroho undu da tamat, asta e valut de bodit. Ce mi s-a ducat de sub gurdat, în principiu, și rodul să-ți gemili tot de bodit, ma gata halsi sule lebs. O argia s-a hea ce nu e, argia ghide s-a hea ce nu e, halsa sub gurdat, nu e scați rața în arata. Mi-e mito mă uite, politica și rom, ai amati agerax ne lichme de bada, ucanul nu e maximal durat, va ce nu te-o soplios, da ce mi s-a galtes, zale încărgata ce nu e. Da grov, da im deni, da im aze medi, Rad Sagmarisia, imi stui strumele, s-ar ce nevi, ar și ele pe ceai tot, s-ar ce ce întoarce, ar democrația lui Lata, ar să amat lianat. Aia scavat să-l intre, să-l ceps, da, ungurie blips, da, aia am itom dres. Dro, am drușim, uah, herhe să amat, da, da, agro, si mazime, ti rad să ciro ego, eu tu za ungurie blips, eu lu de voi, ce am avut din el, când pirul ligan s-a de bebu coicit, rodisat prezident ego, eu tu sa parlamentul a stabilit, da, se șemigum, tu ești da, ungurie blips, da, este în Da, acest proces de aici, odată când zilele, vedem, e picru. Prom, ce un erdrul, ca numai să nu lubite, erd poziția s-a cam omușat. Ce un da, s-a arătat și el, s-a tare mai bucurat. Erd poziția cu vechineva. Tu, Heli, spune, va arga agetepsi, ia gireva, că nu-mi gândeam, ga agetepsi, poi la șem tu așa cu vechineva, ce un erd poziția. Erd poziția, unde ce am uagali, vot, ima și rom. Uamravi, s-a martor dar cu vagan horțil, da, da, martivi, da, s-a mgicevel, ia, es, am at, iseti martivi, si sulele, vi agete, sunt vara pe sau ucură, da, canoni, s-a arătat, da, avit, da, canoni, s-a arătat, s-a arătat, da, cum o să martle, da, formas, da, agat, numers, da, ara, pe se scom cu elamicis. Ce ora obis doneze, gamo, când da, o să martle, da, gargat, ce înțeli și tu nahet, gargi termini, voi picretrom, nu, dar ulica, într-o da, varcuit mas, s-a controlat spalata, mireb, da, vara uze, da, nu, vitragat, gata, scotile vas, te rog, Notariul se mulțumește, ce nu se martie. Da, ai mă vedit acum dres. Ai ehla, da, velu de vita, un ahalt rogor ca cel de vedere, rogor ca. Tarif sa ce eheba, tarif sa ce eheba, tarif sa ce eheba. Ce în partul variantei are boxa, hala, bat, când sunt gatit, pot scurt să metic am odisit, dar targmani de ceasul rebe, pe hoțali am de vrida. Vermu va sarit, accente istorica că te văd ce am ocale pe vorbindu, de ehla smușeau, te meți matane sa smușeau, de am text ce am tarit, da, ikna haltrom. Cargatarit, zasa bute bule. Irveli dre, da orșabati. Irveli octombrie dan, octombrie zbolom de, o dată octombrie unde, când a fost supleba, supleba da nici n-ar cerni, constituție. Da nici n-ar cerni, irveli dre, da orșabati. Irveli dre, ca să gibi, radom da nici n-ar, fiton îți cargati ție în rom. Materienti, nu, nu-l suahlo de, vanele la da, rațu proiect, halki proiect, zeb, stau arestele, am atât situația, da, vedem ce ar obdren. Orșabati dre, când a fost de timize, zirom, o să dahut procent am de, ce nu mă calachebi. Aseti rău din visar, azi s-ar copila să-ți vorbească, care tari am gasul ni, de cargați armogit genietul, în orice bat dreies.
absolutori, umralesoba ikt dagaebuli a iseti shnobit, rom mat aravin ar gaatavisuplebs da zlis samsakhurnia, samsakhurebi aqt nashevni mat da ushebats praktikulat zalian khirat erti kalakidan meoreshi unda gadaadgilden da ese shemdgom praktikulat uari utsres mat archenebshi monatsilobas. Amitom ipikron ekhla sheuzliat gadatsion ritskhi ar aris autsilebeli ritskhis gadatseva. Mat sheuzliat adre missen tvat svadasva kalakebshi amis pretsendentebi aris sheuzliat qiradres an adre missnen an ragats eseti ragats moipikron, magram ar შეიძლება რომ 25% ამორჩეული გამორიცხოს ეებიდან. აი ეს გააკეთეს მათ ხელმძღვანელად. ახლა ამას ვთილობენ რომ საქართველოს მოსახლეობა მაქსიმალურად არ მოვიდეს არჩევნებზე. ამიტომ დადიან და პოლიციის ზალით ახდენენ ძალადობას რომ როგორმე დააშინონ და რაც აქვს დაგეგმილი რომ არჩევნების დღეს ვინც არა მათი მომხრე არ გამოვიდეს არჩევნებზე. აი ეს აქვს დაგეგმილი. არაფერი არ გამოუვათ. ბატონო ბიძინა, დღის მთავარ თემას დავუბრუნდები, თუ შეიძლება. აბა უკაც ცოტა აი აქეთ კონდა ყურადღება, მე შემდეგ თქვენი კითხვით. რას აპირებთ შემდგომ, აი ეს რომ გითხრათ. თუ ხელისუფლებამ არ გააკეთა რეაქცია. როგასაც. ჩვენ არ ვაჩერდებით არც ერთი დღით. თავარია რომ ჩვენს პოზიციის გაიზიარებს, ჩვენს პოზიციას გაიზიარებს, მე დარწმუნებული ვარ, საერთაშორისო თანამეგობრობა. რამდენადაც ძალიან მარტივი გასაგებია ეს. ის რომ ხელისუფლებამ არ შეასრულოს, ამის ალბათ უარ არსებობს და არსებობს საკმარისი. დღეს არსებობს ასევე საკმარისი საბუთები იმის დამტკიცებულება, რომ ეს არჩევნები უკვე ვერ შეიძლება და არ შეიძლება ჩაითვალოს დემოკრატიულად. და თუ ხელისუფლება გააგრძელებს ისევ ასეთი კუთხით და ასეთი რიტმით, თუმცა ჩვენ დარჩენილი ძალებით არჩევნებს მაინც მოიგებთ და თუ მოახერხებს თქვა და ეს უხეშად ერთგამში გადაწერენ და ესეთი რაღაც და ამასაც დავაფიქსირებთ, ჩვენ ყველაფერი კარგად გვაქვს დაგეგმილი და ყველაფრის კონტროლს მოახერხებთ. ამათ უკვე საკმარისი აქვს კრიტიკული მასა იმისთვის, რომ არჩევნები იყოს ზესნონ არადემოკრატიულად. ჩვენ ამაზე თუ ვარ სიტყვიან, ჩვენ დღესვე ვაწერთ, თუ პატარა ცვლილებებს მაინც გააკეთებენ, რაც ტექსტში კარგად ჩანს, ეს არის ნუ 5% აღვიდგეთ, ჩვენ მორალურ უფლებებს აღვიდგეთ, თორე ისაც დავზიანდით, პრაქტიკულად იმას ვერ აღვიდგინთ. თუ უკან სულას გააკეთებენ და აღადგენენ ნაწილს მაინც ამ დარღვევების, ჩვენ წინასწარ ვაწერთ ხელს, რომ რაც მოხდა დღემდე დავივიწყებთ მას, თუ ახალი კანონდარღვევები არ იქნება და ახალი კრიტიკული მასა არ გაჩნდება მათი ქმედებით, ჩვენ ნებისმიერ შედეგს ვაღიარებთ. აი მას ვამბობთ ჩვენი განცხადებით. და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ევროპელები ჩვენს პოზიციას გაიზიარებენ და ამარჩევნებს უკვე არსებული დარღვევების ზედაღნობით ვერც ერთ შემთხვევაში ვერ მიიჩნევენ სამართლიანად. თუ ხელისუფლება გააგრძელებს და არ დაემორჩილება არც საერთაშორისო თანამეგობრობის მოწოდებას და გააგრძელებს ამ კუთხით ჩაიტანს ამარჩევნებს, რა თქმა უნდა, არ ჩვენ ვაღიარებთ და არც საერთაშორისო თანამეგობრობა ასეთ ჩატარებულს, შესაბამისად მათ არავითარი რესურსი იმის იქით არ გააჩნიათ და მიიღებენ უარეს, ვიდრე წაგებულ არჩევნებს. წაგებულ არჩევნებზე უარეს შედეგს მიიღებენ. ასეთ შემთხვევაში მათ არ აქვთ რესურსი, რომ შემდგომ რა უნდა მოინდომოს ამან გადაფობა ან რაღაც ამის მსგავსი. არჩი და რესურსი, არც გარე რესურსი ამის სააკაშვილს არ გააჩნია. არც ქართული პოლიცია, არც ქართული ჯარი ხალხის წინააღმდეგ არ წავა. ჩვენ პირადად არავითარ მოწოდებებს დაპირისპირებაზე არ გავაკეთებთ. კანონიერად დავიცავთ ადამიანის ხმებს, ჩვენი ამორჩევლების ხმებს და ადამიანის უფლებებს. მათ არ აქვთ რესურსი და გარიდანაც მოიხსენებათ, რომ დიდი სახელმწიფოები, ვინც ახერხებენ იგნორირება გაუკეთონ საერთაშორისო თანამეგობრობის მოწოდებებს, მათ აქვთ სხვა რესურსები, განსხვავებით სააკაშვილისგან. სააკაშვილის ერთადერთი რესურსი საერთაშორისო, რაც გააჩნია, ეს არის, რომ ატყუებდა დღემდე, რომ დემოკრატიულ ინსტიტუტებს აშენებს და დემოკრატია იყო მაგის ძირითადი იარაღი. თუ ამაზე უარს თქვის, იქ არა მინისტრების აღარ დარჩება, არაფერი არ მოხდება. არსებობს თუ არა იმის ალბათობა, რომ ყველა ვიხილოთ ქუჩაში არჩევნებამდე. ჩვენ როგორც ვაგრძელებდით, ესეთივე რიტმში გავაგრძელებთ. არც ერთ შემთხვევაში არ გავამწვავებთ სიტუაციას, არც ერთ შემთხვევაში არ გავამწვავებთ. თქვენი კითხვა დაგასწრეთ, ხო? დაგასწრეთ კითხვა? არ გავამწვავებთ სიტუაციას. სიტუაციის გამძლებას არ ვაპირებთ ჩვენ დაპირისპირებას და სამოქალაქო შედაგებს და რა მოხმასმა დაგვიფაროს. არც არჩევნების შემდგომ, როგორც უდაც არ უნდა განვითარდეს სიტუაცია, ჩვენ მოახერხებთ კანონის პარგლებში საერთაშორისო მეგობრობის ხარდაჭერით, თანამეგობრობის ხარდაჭერით ვაიძულებთ მათ, რომ სნონ რეალური ხალხის ნება. აი ამას გავაკეთეთ. აი ბატონო ბიძინა, დაუბრუნდები ისევ კვირის მთავარ თემას, რითაც დაიწყეთ საუბარი. გუშინ სტომატოლოგთან ვიზიტის შემდეგ გააკეთეთ პირველი განცხადება ამ თემაზე და ისიც თქვით, რომ ახლა შეგატყობინეთ პრესამსახურმა ამის შესახებ, მიუხედავთ იმისა, რომ თქვენი ტელეკომპანია დილის 4 საათიდან სპეციალური გამოშვებით იყო პირდაპირ ეთერში და სწორედ ამ ამბავს აშუქებდა და როგორ აშუქებდა ეს სხვა თემა, და თქვით, რომ ხელისუფლებისგან არაფერი გიკვირთ და ესეც ფაქტობრივად აღიქვით როგორც მათი დაგეგმილი პროვოკაცია. ის დაჭრილი ახალგაზრდებიც გამოგონილია, ბატონო ბიძინა, ის დაღუპული ხალხის გამოგონილია.
გამოგონილია და თქვენ სიტყვას მე რა დამაცეთ? მე არ მითხოვს გამოგონილი სიტყვა, პროვოკაცია სიტყვა. ხელისუფლებას მიაწერთ, კი ბატონო. ხო, როგორც თქვი, ახლა გავიმეორებ. ჩვენი ხელისუფლება არ იმსახურებს ძნობას, ჩემსას, როგორც ისევე მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობას. Და რა თქმა უნდა, როგორც მოსახლეობის უმრავლესობას, ისევე მეც მაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ რაღაც ხდება ისეთი, რაშიც შეიძლება ეს რაც იყოს ამანტიურა ისევ ჩვენი ხელისუფლების. Ну, ამანტიურას უწოდებთ. Დამელოდეთ და ბოლომდე. ჯერ არ უწოდებთ. Მე არ ვაკეთებ ჯერ ანალიზს, ჩვენ ფაქტები თუნდა შევისოთ ჯერ ცოდნა და იმის შემდგომ გავაკეთოთ რმა ანალიზი. Მე წინასწარ ანალიზს ვაკეთებ, რომ ეჭვი ჩნდება ამის, ეჭვის საფუძველს აჩენს ჩვენი ხელისუფლების სახე, დღევანდელი სახე. Რომ ისინი ყველაფერზე წამსვლელები არიან. Ისე უნდა არა გვაქვს ჯერ ინფორმაცია და ინფორმაციაც რომ არ გვაქვს ესე ჩვენი ხელისუფლების სახეა. დამელოდეთ ჯერ ჩავამთავრებ და თუ დაგჭირდებათ კითხვა ჩამეკითხეთ. ის რომ დღემდე არ ვიცით, იცით თქვენ რა უნდათ იმათ როდესაც ძებლები აიყვანეს. როდესაც ძებლები ტერორისტებს როცა ძებლები ან ფულს ითხოვენ, ან ტერიტორიას ითხოვენ, ან თავისუფლებას ითხოვენ, ან თვითფრინავს ითხოვენ, ათასნაირი ყოფილი ესეთი. რა უნდათ მათ გააცხადეს, რა მოითხოვეს, სამჯერ შეცვალეს, ორჯერ შეცვალეს ძევალი. რატომ არ აცხადებდნენ დღემდე და აბა თქვენ დამეხმარეთ. რა უნდათ, რას ითხოვენ ტერორისტები? კარგი რომ არაფერი უნდათ მაგდია. დამელოდეთ, არა, გასაგებია და კარგია, გასაგებია, რომ თქვენ ხელისუფლებას გინდათ როგორმე დაუჭიროთ და გაუმაგროთ პოზიცია, კი ბატონო, გაუმაგრეთ, მე და გაუმაგრეთ პოზიცია და მე გამოხვევით პოლემიკაში. კი ბატონო, დაიცავით თქვენ ხელისუფლება. ამდენ ხანს დამელოდეთ თქვენაც ის დავაცადოთ ერთმანეთს. და აი ჩემო პოლემიკაში პირდაპირ. თქვენ წარმოადგენთ ხელისუფლებას, მე წარმოადგენ ოპოზიციას. აი გეუბნებით და გეკითხებით. ტერორიზმი გასაგებია რაცაა ჩვენთვის და უამრავი მაგალითი ვიცით. ტერორისტები პირველსავე დღეს, პირველსავე წუთს აგეთებენ განცხადებას, რის სურვილი აქვს მათ. რა უნდა ამ ტერორისტებს, აბა, მიბასუხეთ. ხო, ყველა თქვენ მოხსნა. ხელისუფლება ვარწმუნდოთ, იმიტომ რომ მედია ყოველთვის ხელისუფლება, რაც არ უნდა მთავრობა შეიცვალოს. როგორ? მედია მეოთხე ხელისუფლება თუ არ ხსმენიათ, მე გაგიგებ. მეოთხე ხელისუფლება და თქვა, საპარლამენტო და საკანონმდებლო და საშემსრულებლო სხვადასხვა ოღონდაც. მე არის პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე. მედია ხელისუფლება თავისთავად, მაგრამ არა ხელისუფლება, არა, ეს არ გააცნობიერო რომ რასაც თქვენ აკეთებთ, ეგრე არ არის. თქვენ გასაგებია რომ ხელისუფლებას ასახიერებთ, მაგრამ თქვენი ხელისუფლება უნდა ქონდეს, თქვენ თავს უნდა წარმოადგენდეთ და არა სააკაშვილის ხელისუფლება. ჩემ თავს წარმოადგენს რუსუდანჯი ქია ტელეკომპანია რეალტევი. ბატონო, ეს ეს პროცესიც კარგად გაიგეთ და განმარტება რომ ჟურნალისტებს როგორ გესმის ეს. მეოთხე ხელისუფლება ეკუთნის მედიას. და ჟურნალისტები არ არიან ხელისუფლების გაგრძელება და ნაწილი, რასაც თქვენ აკეთებთ. ეს სხვადასხვა რამაა. აი, ბატონო ბიძინა, ბოლოს დამამთავრებით. მე დავასრულებ თვითონ. პირველ კითხვას არ მიპასუხეთ თქვენ. რატომ სადარის ის შეკითხვა? მე ვსვამ აქ შეკითხვებს და მე გთავაზობთ ესეთ რამეს. თუ კითხვები გაქვთ, წამოგძალეთ. მე ვიქარი პოლემიკაში შემოვალმეთ კითხვენთან. და ჩავიდეთ იმათ. ეს იყო პირდაპირი ჩართვა კოალიცია ქართული ოცნების ცენტრალური ოფისიდან, სადაც ამ წუთებში ბიძინა ივანიშვილი ჟურნალისტების შეკითხვებს პასუხობს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს ბიძინა ივანიშვილის განცხადება გამოქვეყნდა, სადაც ის კონკრეტული პუნქტები და პირობები არის ჩამოთვლილი, რომელთა დაცვის შემთხვევაშიც ივანიშვილის კოალიცია მზად არის, რომ არჩევნების აღიარების ვალდებულებას ხელი მოაწეროს. მათ შორის არის ერთ-ერთი პირობა უწყება შორის კომისიაში ქართული ოცნების წარმომადგენლის შეყვანა, აგრეთვე საზღვარგარეთ მცხოვრები ქართველი ემიგრანტებისთვის ხმის მიცემის და არჩევნებში ჩართვის მონაწილეობის უფლების მიცემა, აგრეთვე იმ ჯარიმების აღსრულების შეჩერება, რომელიც სახელმწიფო აუდიტმა დააკისრა კოალიცია ქართული ოცნებაში შემავალ სუბიექტებს. ეს 20-გვერდიანი დოკუმენტი არის, რომელიც უკვე გააცნეს ელჩებსა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. ეს დოკუმენტი ჯერ ისევ დამუშავების პროცესშია და ის სრული სახით სავარაუდოდ ხვალ გამოქვეყნება. ყოველ შემთხვევაში ასე განაცხადა თავად ივანიშვილი.